მამისათა, და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. სიტყვა-თქმული წმინდათა შორის მამისა ჩვენისა, პაისი მთაწმინდელის. მადლობდეთ ღმერთს დიდსა და მცირეს. მე მწამს, რომ ღმერთი შემეწევა, ამბობენ ზოგიერთები, მაგრამ ამასთან ერთად ცდილობენ ფული შეაგროვონ, რათა არაფრის დანაკლისი არ იქცონ. ასეთი ადამიანები დასცინიან უფალს, ვინაიდან თავს მიანდობენ არა მას, არამედ ფულს. თუ ისინი არ მიატოვებენ ფულის სიყვარულს და მთელ იმედებს მას მიანდობენ, ვერ შეძლებენ იმედები ღმერთზე დაამყარონ. მე არ ვამბობ, რომ ადამიანებს არანაირი დანაზოგი არ უნდა ჰქონდეთ საჭიროებებისათვის, არა, მაგრამ მთელი სასოება ფულს არ უნდა მიანდოს. ფულს არ უნდა მისცეს გული, ვინაიდან თუ ასე იქცევა, ის ივიწყებს უფალს. ადამიანი, რომელიც არ ენდობა ღმერთს, საკუთარ გეგმებს აწყობს. შემდეგ კი ამბობს, რომ ასე სურს ღმერთს, თავის საქმეს ეშმაკურად აკურთხებს და მუდამ იტანჯება. ჩვენ ვერ გავაცნობიერეთ, რამდენად ძლიერი და კეთილია ღმერთი. ჩვენ არ ვაძლევთ საშუალებას იყოს ჩვენი პატრონი, განაგებდეს ჩვენ ცხოვრებას და ამიტომაც ვიტანჯებით. სინაზე წმინდა ეპისტიმის სენაკში, სადაც მე ვცხოვრობდი, ძალიან ცოტა წყალი იყო. ერთ გამოქვაბულში, სენაკიდან დაახლოებით 20 მეტრის მოშორებით ნაპრალიდან კლდეში წყალი წვეთავდა. გავაკეთე პატარა წყლის ავზი და დღე-ღამეში იქ 3 ლიტრამდე წყალს ვაგროვებდი. წყალზე რომ მივიდოდი, რკინის ქილას ვდგამდი და ვიდრე ივსებოდა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დაუჯდომელს ვკითხულობდი. მე მცირედ ვისველებდი თავს, მხოლოდ შუბლს და ეს მეხმარებოდა, როგორც ერთმა ექიმმა მირჩია. ცოტა წყალს ვიღებდი დასალევად და ცალკე ქილით ვაგროვებდი წყალს თაგვებისა და ჩიტებისათვის, რომლებიც ჩემს შენაკში ცხოვრობდნენ. სარეცხისა და სხვა საჭიროებისათვის იმავე წყალს ვიყენებდი გამოქვაბულიდან. რა სიხარულს, რა მადლიერებას განვიცდიდი ამ მცირე წყლის გამო, რომელიც მქონდა. მე ვადიდებდი უფალს იმისთვის, რომ წყალი მომცა. შემდეგ, როცა წმინდა მთაზე წავედი და მცირე ხნით ივერიის სკიდში დავსახლდი, იქ, ვინაიდან მზის ხარე იყო, წყლის ნაკლებობა არ იგრძნობოდა. იქ ერთი ავზი იყო, რომლიდანაც წყალი ზემოდან გადმოდიოდა. ვიბანდი თავს, ფეხებს, მაგრამ ძველი მიმავიწყდა. სინაზე მცირეოდენი წყლისათვის თვალები მადლიერების ცრემლით მევსებოდა. აქ კი სკიდში წყლის სიუხვისაგან მე დავიწყებას მივეცი. ამიტომაც წავედი ამ სენაკიდან და 80 მეტრით მოშორებით დავესახლე, სადაც პატარა ავზი იდგა. როგორ იბნევა, როგორ ივიწყებს ადამიანი სიუხვისაგან. ჩვენ სრულებით უპირობოდ უნდა მივანდოთ თავი საღვთო განგებულებას, ღვთის ნებას და ღმერთი იზრუნებს ჩვენზე. ერთი ბერი ერთხელ საღამოს მთის მწვერვალისკენ წავიდა, რათა იქ წუხრი აღესრულებინა. გზაში თეთრი სოკო იპოვა და ამ იშვიათი მონაპოვარისათვის უფალს მადლობა შესწირა. უკან გზაზე მას ამ სოკოს მოჭრა სურდა, რათა თავისთვის ვახშამი მოემზადებინა. თუ ერისკაცები შემეკითხებიან ვჭამ თუ არა ხორცს, გულში ფიქრობდა ბერი, შემიძლია ვუთხრა მათ, რომ ვჭამ ყოველ შემოდგომაზე. სენაკში დაბრუნებისას დაინახა, რომ ვიდრე მწუხრს კითხულობდა, სოკოზე რაღაც ცხოველს დაუბიჯებია და მხოლოდ ნახევარიღა დარჩენილიყო. როგორც ჩანს, თქვა ბერმა, სწორედ ამდენი უნდა მეჭამა. მოკრიფა, რაც დარჩა და ღმერთს მადლობა შესწირა მისი განგებულებისათვის, ნახევარი სოკოსათვის. ცოტა ქვემოთ მან კიდევ ერთი ნახევარი სოკო იპოვა. დაიხარა, რომ მოეჭრა და ვახშმისათვის დანაკლისი შეევსო. მაგრამ დაინახა, რომ სოკო ფუტურო, შესაძლოა შხამიანიც კი იყო. ბერმა დატოვა იგი და ისევ მადლობა მიუძღვნა ღმერთს იმისათვის, რომ მან იგი მოწამვლისაგან დაიფარა. სენაკში დაბრუნებულმა ბერმა ნახევარი სოკოთი ივახშმა. მეორე დღეს, როცა სახლიდან გამოვიდა, თვალწინ არაჩვეულებრივი სანახაობა გადაეშალა. სენაკის გარშემო ყველგან მშვენიერი სოკოები ამოზრდილიყვნენ. მათ დანახვაზე ბერმა ისევ ადიდა უფალი. ხედავთ, მან მადლობა შესწირა ღმერთს. მთელ სოკოზეც და ნახევარზეც, კარგზეც და ცუდზეც, ერთზეც და მრავალზეც. იგი ყველაფრისათვის მადლიერი იყო. სახიერი ღმერთი უხვწყალობას გვანიჭებს და მისი ქმედება ყოველთვის ჩვენს სასარგებლოდ არის მომართული. ყოველივე სიკეთე, რაც კი გაგვაჩნია, ღვთის ძღვენია. ყველაფერი თავისი ქმნილების ადამიანისადმი სამსახუროდ დაადგინა. ისე გააკეთა, რომ ყველა, ცხოველებიც, ფრინველებიც, პატარებიცა და დიდებიც, მცენარეებიც კი საკუთარ თავს მსხვერპლად წირავდნენ მისთვის. თავად ღმერთმაც საკუთარი თავიც კი გაიღო მსხვერპლად, რათა ადამიანი გამოეხსნა. ნუ იქნებით გულგრილნი ყოველივე ამის მიმართ. ნუ მივაყენებთ ჭრილობას უმადურობით და უგრძნობელობით, არამედ ვმადლობდეთ და ვადიდებდეთ მას. ამინ. ღმერთმა მოგმადლოს მადლიერების განცდა ყოველივესთვის. აი ამ ძალიან მცირე, უბრალო საუბარს რომ ვკითხულობ წმინდა მამის, ხვდები რა სიღრმისეული განცდა ჰქონდათ წმინდა ადამიანებს ღვთისა და საიდან იშვებოდა ეს მადლიერება. ერულად მოაზროვნე ადამიანისთვის შეიძლება ეს მონათხრობი ცოტა სისულელეც კი იყოს, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ერულად მოაზროვნე ადამიანებისთვის ქრისტიანული სიბრძნე ყოველთვის სისულელეა. მაგრამ სულიერი ადამიანი ხვდება, რომ იმისათვის, რომ ადამიანს ასეთი მადლიერების განცდა ჰქონდეს ღვთისადმი, მართლაც ერთ სოკოს იპოვის, მერე ნახევარი დახვდება თუ უამრავს მეორე დილით, ყოველთვის ერთნაირად ადიდებდეს ღმერთს, ამისათვის აუცილებელია ადამიანს ძალიან ღრმა და დიდი რწმენა ჰქონდეს უფლისა. და როდესაც ვამბობთ რწმენას, არ ვგულისხმობთ ღმერთის არსებობის დაჯერებისა, არამედ რწმენა იმისა, რომ ღმერთი ყოველივეს მის სასარგებლოდ განაგებს და სწორედ ამაზე მიგვითითებს, ხო, პაისი ათონელი ამ ისტორიას, რომ ამთავრებს, შემდგომ ამბობს, რომ სახიერი ღმერთი უხვწყალობას გვანიჭებს და მისი ქმედება ყოველთვის ჩვენს სასარგებლოდ არის მომართული. თუ ადამიანს ეს რწმენა აქვს, რომ ყოველივე რაც ამ ქვეყანაზე არსებობს ადამიანის სასარგებლოდ შექმნა ღმერთმა, და ნახეთ როგორ ამბობს ცოტა იქით მერე, რომ მასზე მსხვერპლს სწირავს ყველა. ანუ ყველაფერი რაც კი არის ჩვენთვის არის შექმნილი. თუ ამას დაიჯერებს ადამიანი, თუ ამის სწამს ადამიანს, მაშინ ის მართლაც უკვე ყველაფრისათვის ღმერთს სწირავს დიდ მადლობას. ნახეთ, ბერი როგორ ამბობს, ერთი სოკო ნახა გაუხარდა, მაგრამ უკანა გზაზე, როდესაც ნახევარი გაფუჭებული დახვდა, ჩვენ რას ვიზამდით? გავბრაზდებოდით, ვიფიქრებდით, რომ აი მომეჭრა რა თავის დროზე. მაგრამ ნახეთ როგორ ფიქრობს ეს ადამიანი, რადგან ენდობა ღმერთს, დაფიქრდა და თქვა, რომ ეტყობა ნახევარი უნდა მეჭამა და არ იყო საჭირო მთლიანი. და ადიდა ღმერთი, რომ დაიცვა ის ნაპროვანებისაგან. აი ხა ამას რომელიმე რო ვკითხულობთ, გასაგები ხდება ჩვენთვის, მაგრამ რომელიმე ამაზე საერთოდ დავფიქრდებოდით? აი მაგალითად რაღაცა ვთქვათ, დაგეგმილი შემოსავალი გვქონდა, რომ უნდა გვქონებოდა საიდანღაც და არ მოგვეცა იმდენი. რომელიმე ჩვენთაგანი ვიტყვით, რომ დიდება და მადლობა ღმერთს ეტყობა, მე ამ თანხას რაღაცა ცუდისთვის გამოვიყენებ. არა, გავბრაზდებით, გავლანძღავთ იმ ხალხს, ვინც აი დაგვაკლო რაღაცა შემოსავალი. და ჩვენი ესეთი მიდგომა რას გვიზამს? გვტანჯავს ისევ ჩვენ. იმიტომ ამბობს პაისი ათონელი, რომ ნახეთ, ადამიანი არ უჯერებს ღმერთს, არ ენდობა მას თავის ცხოვრებაში და ამიტომ იტანჯება. მართლაც ესე არ არის, ნახეთ ეს ბერი რა მშვიდი და წყნარია და მისი ცხოვრება როგორ უხვად არის, ესე ვთქვათ, ღვთის მადლით მოფენილი, მაგრამ ჩვენ, ის ადამიანები, ვინც ღვთის განგებას ჩვენ ცხოვრებაში ადგილს არ უთმობთ, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი მიზნებით რა კარგად ამბობს რა, მართლაც როგორ მარტივად და გასაგებად ამბობს. ნახე როგორ ვაწყობთ, მართლა ესე არ არის? ჩვენს გეგმებს დავაწყობთ და მერე ამას ეშმაკურად შემოატრიალებთ და ვიძახით, რომ ღვთისნება. და ამიტომ მერე ვიტანჯებით. მაგრამ ადამიანი, ვისაც ჯერა ღვთის განგებისა მის ცხოვრებაში, ის ბედნიერია, მშვიდია, იმიტომ რომ ყველაფრისთვის მადლობს, იცის რაზე უნდა იღელოს. აი რატო უნდა იღელოს მითხარით? თუ ჩვენ წამს, რომ ყოვლისშემძლე ღმერთი, რომელმაც სამყარო მხოლოდ ოდენ მისი სიტყვით გააჩინა და თუ ჩვენ გვწამს, რომ ეს სამყარო მან ჩვენთვის, ჩვენ სამსახურებლად გააჩინა, მაშინ რატო ვნერვიულობთ საერთოდ რამეზე? აბა დაფიქრდეთ. აი ხვალინდელ დღეზე რატო ვნერვიულობთ? აი რა იქნება ხვალ? ან რატომ არა მაქვს ეს, ან რატომ მაქვს ის? ხო წესით ამაზე არ უნდა ვნერვიულობდეთ. აი როცა ეხლა ესე ლოგიკურად დაფიქრდები ადამიანი, დარწმუნებული ვარ ყველა შევთანხმდებით ამაზე, რომ მართლაც რა გვაქვს სანერვიულო. ვიცით რომ კაცთმოყვარეა ღმერთი, ვიცით რომ მან შეგვქმნა ჩვენ, ვიცით რომ იმდენად უყვარვართ, რომ მხოლოდშობილი ძე შემოგვწირა ჩვენ, საკუთარი სისხლი გაიღო ჩვენთვის, ეს ყველაფერი ვიცით და მაინც ხვალინდელ დღეზე ვდარდობთ. და მაინც უმადურები ვართ. და კიდე აქეთ საყვედურებს ვეუბნებით ხოლმე ღმერთს, რომ ღმერთო რატო? რა დავაშავე? განა ესეთი რა გავაკეთე? კიდე აქეთ ჩვენ ვიმტვრევთ ჩვენს ცხოვრებას, ჩვენ ვინადგურებთ და კიდე იქით დანაშაულს ღმერთს ვადებთ. არა და ხო ეს ესე არის? თვითონ ვინადგურებთ ჩვენ თავს, თორე ჩვენ ხო სამოთხეში შეგვქმნა ღმერთმა. ჩვენ ხო სრულყოფილები შეგვქმნა ღმერთმა. ჩვენ ხო ღმერთმა ისე არ გაგვაჩინა, რომ ცოტა ბოროტი ვიყავით და ცოტა კეთილი ვიყავით. ეგეთი რამე ხო არ ყოფილა. თავიდანვე კარგად შექმნა ადამიანი. ადამიანმა თვითონ გაინადგურა საკუთარი ურჩობით და უმადურობით თავი და ისევ მერე კადნიერდება და ღმერთს აბრალებს ამას. წავიკითხოთ წმინდა წერილი და ვნახოთ რამდენი გააკეთა ღმერთმა ჩვენთვის. ხომ შეეძლო მას ეთქვა, რომ ნუ კარგი, შენი არჩევანია და იყავი ეს, მაგრამ არა. ჯოჯოხეთამდე ჩაყვა ადამიანს ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით. ჯოჯოხეთამდე ჩაყვა ადამიანს და იქიდან ამოიყვანა. ახლა შენ თუ ისევ მიუბრუნდები ძაღლივით ნათხევარ შენსას, ეს უკვე რა ღმერთის ბრალია. ამიტომ კარგი იქნება, რომ თითოეული ჩვენთაგანი ხშირად ვკითხულობდეთ წმინდა წერილს, ახალ აღთქმასა თუ ძველ აღთქმას, წმინდა მამების ნაშრომებს, იმისათვის, რომ კარგად გავიგოთ პირველი თუ როგორ ზრუნავს ღმერთი თითოეულ ჩვენთაგანზე, ვინა ვართ, აი უბრალოდ დაფიქრდეთ, ვინა ვართ ჩვენ. აი ღვთის ღმერთთან ვინა ვარ, საერთოდ ვინა ვარ? რატო უნდა ზრუნავდეს ჩემზე? მაგრამ ზრუნავს. მთელს კაცობრიობაზე და თითოეულ ჩვენთაგანზე ცალკე აღებული. და თუ ამისათვის კიდე, თუ ადამიანი ამ ყველაფრის წაკითხვის მერე, ამ ყველაფრის გაგების მერე კიდევ მადლიერი არ იქნება ღვთისა, ეს უკვე პირადი ტრაგედიაა ადამიანის. და ამას ისევ ღმერთი თუ უშველის ალბათ, თორე სიტყვებით უკვე და რაღაც დარიგებით ამას უკვე ვეღარ გამოასწორ. ღმერთმა მოგმადლოს წყალობა, ღმერთმა მოგმადლოს მადლიერების განცდა თითოეულ ჩვენთაგანს. გაგლოცოთ უფალმა და გაგვიყვანოს.